განათლების, განვითარების და დასაქმების ცენტრმა პროგრამის მომავლის თაობის ფარგლებში 2019 წელს განხორციელებული საქმიანობა შეაჯამა. შეხვედრაზე მონაწილეთა მიერ შესრულებული სხვადასხვა აქტივობა განიხილეს. პროგრამის მთავარი მიზანი სკოლებში სამოქალაქო განათლების, სასწავლო პროგრამის გაუმჯობესება და მოსწავლეების მიერ მიღებული ცოდნის პრაქტიკაში გამოყენება. დღეს ჩვენ შევაჯამეთ 1 წლის განმავლობაში განხორციელებული საქმიანობები პროგრამა მომავლის თაობის ფარგლებში, რომელიც ხორციელდება PH International-ის და USAID-ის მხარდაჭერით. ამ პროგრამაში ჩართულია იმერეთის 30 საჯარო სკოლა და პროექტის მიზანია სამოქალაქო განათლების მხარდაჭერა სკოლაში. განსაკუთრებულია დღევანდელი დღე იმით, რომ აქ მოსწავლეებს, პედაგოგებს, სამოქალაქო კლუბებს, რომლებიც ამ სკოლებში ფუნქციონირებენ, მიეცათ შესაძლებლობა წარმოადგინონ პრეზენტაციების სხვადასხვა ფორმით თავიანთი ღონისძიებების, თანამშრომლობების, პარტნიორობების შესახებ და ასევე ჩვენ დავაჯილდოვეთ ის სკოლები, რომლებმაც წლის განმავლობაში გამოიჩინეს თავი აქტიურობით და მიიღეს სხვადასხვა ტიპის ტექნიკა ჯილდოთ, როგორც სკოლები დაჯილდოვდა ამ მიმართულებით, დაჯილდოვდნენ ინდივიდუალურად სამოქალაქო განათლების პედაგოგებს. ორგანიზაცია PH International 2010 წლიდან ახორციელებს სამოქალაქო განათლების ხელშეწყობის პროგრამას. მეორე წელია იმერეთის რეგიონში ვმუშაობთ კონკრეტულად 30 სკოლასთან. ძალიან საინტერესო პრეზენტაციები წარმოგვიდგინეს მოსწავლეებმა, მათ საუბრეს იმ სამოქალაქო პროექტების შესახებ, რომელიც ეხება რეგიონში ჯანსაღი ცხოვრების წესის დამკვიდრებას, მაგალითად ადგილობრივი პრობლემების მოგვარებას, საგზაო უსაფრთხოებას, ეკოლოგიური პრობლემების მოგვარებას. ძალიან საინტერესო და კარგია, რომ ჩვენ გვყავს ესეთი აქტიური მომავლის თაობა, რომლებიც აი სასკოლო ასაკიდან ახალგაზრდები ეჩვევიან აქტიური მოქალაქის უნარჩვევებს, ასე ვთქვათ, და ისინი ზრუნავენ და პასუხობენ იმ სათემო საჭიროებებს, რაც მათ თემში არსებობს. ასევე დღეს ღონისძიებაზე მოხდა 30-ვე სკოლის სამოქალაქო პროექტების ამსახველი ფოტომასალის სტენდების გამოფენა. დღის ამბების გადამღები ჯგუფი პროგრამის მომავლის თაობის ერთ-ერთ მონაწილეს ესაუბრა. სოფელ ვარციხის საჯარო სკოლის პედაგოგის ნანა მარღანიას თქმით, აღნიშნული აქტივობა მისი შინაარსითა და შესაძლებლობებით ახალი შანსია მონაწილეთა ცნობიერების ასამაღლებლად. 2018 წლიდან პროგრამა მომავლის თაობაში ჩვენი სკოლა არის ჩართული. პროგრამის ფარგლებში განხორციელდა საინტერესო და მასშტაბური პროექტები. ერთ-ერთი იყო ჩვენ და ევროპა, რომლის ფარგლებშიც გავხდი მასწავლებელი მეგზური ევროპისკენ. და ასევე მედა კონსტიტუცია საგრანტო პროექტი, რომლის ფარგლებშიც მოსწავლეებმა ჩემთან ერთად ჩაატარეს თანასწორ განმანათლებელთა ტრენინგები საქართველოს, ანუ იმერეთის მასშტაბით. იყო ძალიან წარმატებული პროექტი, რამაც აამაღლა ცნობადობა საქართველოს კონსტიტუციის შესახებ. მოსწავლეები დამოუკიდებლად ახორციელებენ სხვადასხვა ინიციატივებს, იძენენ ცოდნას, გამოცდილებას, სხვადასხვა დამოკიდებულებები უჩნდებათ საინტერესო საკითხისადმი, ასევე სწავლობენ ადვოკატი რების პროცესს სხვადასხვა ორგანიზაციებთან. პროგრამა მომავლის თაობა საქართველოს განათლებისა და მეცნიერების ხელშეწყობითა და ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს დაფინანსებით ხორციელდება. პროექტი 2010 წელს დაიწყო და 2020 წლის ბოლომდე გაგრძელდება.